Cognify განათლების პლატფორმა და მუდმივად განვითარებაზე ორიენტირებული დამფუძნებელი თამამად შეიძლება ითქვას დღეს ნარატივით 2023 წლის მნიშვნელოვანი ღონისძიება და პროექტები Cognify-ის ფარგლებში და Guido Giannassos ინტენსიური კურსის ასარგებლო შედეგით. რას გულისხმობს Cognify და როგორ აერთიანებს მსოფლიო გამოცდილებას? საგანმანათლებლო პლატფორმის დამფუძნებელი სალომე მიმინოშვილი ამბის თხრობით გადმოგვცემ. Სალომე, მოგესალმები, უღმესი მადლობა პირველ რიგში. გადაცემაში მოგზენებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, პირველად ხარ დღეს ჩემთან. Შესაბამისად, ჩვენ უნდა შეგიპიროთ აუცილებლად, რომ ყველა მნიშვნელოვანი სიახლეს სწორედ ქალების ნარატივს მოაწვი და ხშირად იქნები ქალების ნარატივის სტუმარი. როგორ გრძნობ თავს ჩვენთან სტუდიაში? ძალიან კარგად. ეს არის საწყისი, ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს იმ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების ფონზე, რომელიც ძალიან მალე ჩატარდება და თუ რატომ არის ასეთი სასიხარულო ეს ღონისძიება ახლა ყველაფერს მოუყვებით, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია ის მიმართულება, რომელიც არჩევანში დაისახე მისნათ. მიუხედავად მრავალი საქმიანი მიმართულებისა, მიუხედავად სხვადასხვა წარმატებისა, საგანმანათლებლო ხაზი სალომესთვის არის არსებითად მნიშვნელოვანი. დავიწყოთ აქედან, რატომ გადაწყვიტეს სწორედ ამ მიმართულებაზე აქტიური მუშაობა? კი ბატონო. Პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გვანს ამოწვევისთვის და გეტყვით, რომ Cognify, რომელიც არის განათლების პლატფორმა, მისი მიზანია მსოფლიო წამყვანი პროფესორები, სხვადასხვა დარგის პროფესიონალები, ეს იქნება ექსპერტები თუ კონსულტანტები, ჩამოვიყვანოთ საქართველოში და აქ ადგილზე ქართულ საზოგადოებას მათ უკვე გაუზიარონ თავიანთი ცოდნა და გამოცდილება, ეს იქნება მასტერკლასები, ტრეინინგები თუ სხვადასხვა სახის სასწავლო კურსების სახით. გარდა იმისა, რომ საგანმანათლებლო ხაზია ძალიან მნიშვნელოვანია, მათ საქართველოში ჩამოყვანა. ეს არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ნაბიჯი. Да, აი ზუსტად კარგად აღნიშნეთ, აქ გაუსმევ ორ ძირითად მიზანს, რაც გვინდა, რომ რის გარშემოც გვინდა, რომ Cognify ასოცირდებოდეს. პირველი ეს არის სწორედ ესეთი პროფესიონალების ჩამოყვანა და ქართულ საზოგადოებას ისევ ხას უსვამ აქ ადგილზე, საქართველოში მივცოთ ამაზე წვდომის საშუალება. მაგრამ მეორე მიზანი, რაც კიდევ უფრო საპასუხისმგებლოა ჩვენთვის, არის რომ ამ ხალხს დავხვდეთ ხარისხიანად, გულისხმობ ხარისხიან გარემოსაც და რა თქმა უნდა მომზადებულ საზოგადოებას. რო აი მე ჩვენ ვეძახით დამფუძნებლები ამას ქართულ მუხტს. აი ეს ქართული მუხტი გვინდა რომ მათ ისე გავყვეთ თან, როცა დაბრუნდებიან თავიანთ სუპერ განვითარებულ ქვეყნებში და გარემოში, რომ ბუნებრივად მოუნდეთ, გაზიარება და თუნდაც მოუწოდონ, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში და ეს იქნება საქმიანი თუ უბრალოდ ტურისტული ვიზიტით. აი უკვე გვიდოს მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაინტერესდა საქართველოში, ძალიან შეისწავლა ყველა მიმართულება და ძალიან უხარია, რა თქმა უნდა, საქართველოში ჩამოსვლა და აქედან წასულიც ზუსტად ასეთი გახარებული იქნება, დარწმუნებული ვარ, აი ასეთი არაჩვეულებრივი გუნდის ხელში. თუმცა სანამ გვიდოს პიროვნება შევისწავლით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეგალითაა წარმოდგენილი და ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნის მატარებელი, რატომ გადაწყვიტეთ Cognify-ის შექმნა ახლა? პირველი პროფესიული არჩევანი საიდან მოდის? რატომ საგანმანათლებლო მიმართულება და რას გულისხმობს ზოგადად Cognify-ის გუნდი დღეს? ამ ეტაპს გეტყვით. მე პროფესიით ფინანსისტი ვარ, დაახლოებით 12 წლიანი გამოცდილება მაქვს საბანკო სფეროში. თუმცა ვფიქრობ, რომ ზოგადად პროფესიის შეცვლა ან თუნდაც რაღაც გადანაცვლება სხვა სფეროში, ანუ არაფერი არ იკარგება. ძველი გამოცდილება თუ შრომა ყველაფერში მერე გვეხმარება მაინც. მართალია. ამ შემთხვევაში ცალსახა პასუხი არ მაქვს, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება სულ მაწუხებდა და რაღაცა უკმარისობა მქონდა და მინდოდა გამეკეთებინა ისეთი პროექტი, რაც ჩვენი ქვეყნისთვის იქნებოდა სარგებლის მომტანი. და მეორე მხრივ, რისაც მთელი არსებით ვჯერა, ეს არის განათლება, რომ განათლება არის სწორედ ის საწინდარი ჩვენი ნათელი მომავლის, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების და აი ეს ორივე ერთად სინთეზში Cognify-ში გამოხატავს და მე ძალიან ბედნიერი ვარ, ჩვენი თანადამფუძნებლებიც იზიარებენ, თანაზიარებენ ამ ღირებულებებს. რამდენი ადამიანი ხარ? სამი ვარ. სამი დამფუძნებელი, სამივე ერთი იდეით შეპყრობილი. კი, კი. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ძლიერი ძალით უკვე შექმნილი ღონისძიება. როდის გველოდება არაჩვეულებრივი ღონისძიება Cognify-ის ორგანიზებით და ვინ არის Guido Giannassos? მოგახსენებთ პირველად ფართო აუდიტორიის წინაშე ზუსტად თქვენთან ვაჟღერებთ ამ პროექტის შესახებ და ძალიან მოხარულები ვართ, რომ პირველი მოწვეული პროფესორი, ვინც Cognify-ის ფარგლებში ჩამოვა საქართველოში აპრილში, არის ლიდერშიფის და კულტურული ინტელექტის
эксперты Гуидо Джианасо цармошобит швейцария италиели иги гахвдат Наньянгис технологиури университетис Сингапурши декани асеве арис сапатио консули руминетис Женеваши амжамат гахвдат хек паризис Дохас кампуши асеве мицоули профессори лидершипис да культурули интеллектис мимартулеми Рогорц агнишне регалиури чамунатуали супер урцели да ძალიან მნიშვნელოვანია миси мравлцелини гамослебис газиереба Сорет ჩვენს ქვეყანაში, როგორ იგეგმება, სწორედ ღონისძიება, რომელშიც გვიდო მიიღებს მონაწილეობას და როგორ დაითანხმეთ მრავალრეგალიური ადამიანი, რომელიც ძალიან ხო, მნიშვნელოვან საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას სხვა ქვეყანაში. ჩვენ პირადი, ასე ვთქვათ, პირადი ურთიერთობით შენახვედრი ვიყავი სინგაპურში პროფესორთან და სიმართლე გითხრათ, იმის მერე გავიდა წლები. Да, а если эти мицерит, ракат LinkedIn-зе мицерит, ман, да, мы миси мадлобели варда, мы суаугнишна, овел мастан лапарак истросро, а если тим доба, а гамогуит квада, ракат нерет, а я махал газдул, энтузиазмши чаерто твитонац, да аква. Карги мим цо дебле бихавда, шо сэба мисет, каргат мия цо дэтис, тавари арси да мизани, да, раткма унда сторот гайго мииго да гааанализа. Тумца, мистуис ахалия ქვეყანაში ჩამოსვლა, სწორედ საქართველოს გულისხმობ. Ай, амитом расцац гаусхвази, ро ჩვენ ай ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვქნობთ, რომ ай ესენ მომზადებულები დავხვდეთ. Да, ეხლა მოგახსენებთ უშუალოდ უკვე ღონისძიების შესახებ. Როგორ მომზადებით ღონისძიებისთვის? 24-დან 27 აპრილის ჩათვლით ჩატარდება ლიდერშიფის, უფრო სწორედ პროფესორი გამართავს ლიდერშიფის 4-დღიან კურსს. Ეს არის საკმაოდ ინტენსიური კურსი, 26 საათს მოიცავს და გათვლილია მიზნობრივი აუდიტორიაში იგულისხმება საშუალო და მაღალი და ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენლები. Რაოდენობა აუდიტორიის არის 30 ადამიანი, რაც კიდევ ხასს უსვამს ამ ხარისხს და ამ კურსის ასე ვთქვათ, პერსონალურ დამოკიდებულებას, დიახ, და ჩატარდება ტექნოპარკში, თბილისში, ჯიტაში და ძალიან გვიხარია, რომ ჯიტა აი ამ პროექტის ასე ვთქვათ, ჩვენი ხარდამჭერია, დიახ, აი ამ პროექტზე. ხარდამჭერი ბევრი ყავთ უკვე, როგორც ვიცი, სალომე, არა მხოლოდ გვიდო მონუსხეთ თქვენი იდეით, არამედ ძალიან ბევრი საქართველოში არსებული კომპანია, მსხვილი. კი, კი. მათ შორის გადავალ მათ შორის აჭარა ჯგუფი, კი ბატონო, რომელსაც მეორე ღონისძიებასთან აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ჩვენი უკვე მეორე ღონისძიებას გეკმა. Მეორე ღონისძიებასაც გეტყვით. Ჯერ დავიწყებ ლიდერშიპი. ძალიან ბევრი საქმე აქვს სალომეს ეგროულად. Ორი ღონისძიება. ორი ღონისძიება. პირველი თვითონ ლიდერშიპის კურსი. Leading with impact. რომელიც აგებულია სამ ძირითად ფუნდამენტზე და ამას მინდა გაუსვა ხაზი, რაც მგონია, რომ დღევანდელი ჩვენი რეალობისთვის, მენეჯერებისთვის და წამყვანი კომპანიებისთვის გულისხმობ ქართული თუ საერთაშორისო კომპანიები, ასევე სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორისთვის ეს არის ძალიან დროული. Зустат шинарсобриват. Ту ратом არის дроули ახლა ვიტყვით. Პირველი ძირითადი ფუნდამენტი, რაზეც აგებულია ეს კურსი, არის ადამიანი როგორც ლიდერი საკუთარი თავის ამოცნობა. Ანუ პროფესორი უსვავს ხაზს, რომ ლიდერმა პირველ რიგში უნდა იცოდეს თავის სუსტი და ძლიერი მხარეები და ამის შემდეგ გახდება სწორედ წარმატებული მენეჯერი და საკუთარი თავის კულტურისა და ლიდერობის სტილს შორის კავშირის ამოცნობაში დაეხმარება. ხო, საკუთარი თავის ამოცნობა ყველაზე რთული საკითხია სხვათა შორის, როცა საკუთარი უნარები უნდა ამოიცნო და მოარგო შემდეგ იმ სამუშაო ლოკაციას, რომელშიც გჭირდება. მეორე ეტაპი რა არის? მეორე ეტაპი არის უკვე მრავალფეროვანი გუნდების ჩამოყალიბების უნარი, მათი მართვა, ნდობა და мотиваცია. Და აქ განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა მილენიალების და თაობა ზის თუგნებად თაობა ზედის თანამშრომლებს. Ай, ესეც მგონია, რომ ძალიან ეხმიანება. Ნამდვილად ძალიან დროულია. Როგორ გაცვალეთ საწყისშივე ეს ყველა მიმართულება, რომელიც გჭირდება დღეს საქართველოში მოსარგებად. Ძალიან საინტერესოა. დავამატებ ბოდიში მესამე. ეს არის ცვლილებები. Მუდმივად ცვალებად და არა პროგნოზირებად გარემოში ამ ცვლილებების მიღება, შემდეგ უკვე ეფექტურად
წარმართვა და მართვა სამუშაო ადგილს. Საკუთარ საქმეში, რა თქმა უნდა, მორგება და შემდეგ უკვე შედეგით ტკბობა და განვითარებაზე ზრუნვა, როგორც თავად სალომე ზრუნავს მუდმივად საკუთარი საქმიანობის განვითარებაზე. Მნიშვნელოვანია ჩვენ რამდენი ხანია ამზადებდით სწორედ ამ პროექტისთვის, სწორედ იმ საკითხებს, რომელიც ნამდვილად საჭიროა და კვლევა თუ ჩაატარეთ გარკვეულ წილად, თუ რა იყო ის მთავარი мотиваცია და მიზანი, სანამ დაიწყებდით უკვე აქტიურ მუშაობას და ვიცი რომ ძალიან მოკლე ხანში უკვე გადაწყვიტეთ რომ ესე საქმე გააკეთებინეთ და მოკლე ხანში პრინციპში დაამენეჯმენტეთ ყველაფერი, ხომ ასე? როგორ მოახერხეთ ეს პროცესი ნოემბრიდან დაიწყეთ მოლაპარაკება და აქტიურად ვემზადებოდით. Ну, რა თქმა უნდა, კვლევა როგორც ასეთი შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი ძველი პროფესიაც მეხმარება ამაში. მე თვითონ კორპორატიულ მიმართულებით ვიყავი ბანკის სექტორში და მუდმივად შეხება და მქონდა კორპორატიულ კლიენტებთან, კომპანიებთან და ასე თუ ისე ვიცნობ მათ, ასე ვთქვათ, საჭიროებებს. ასევე აუცილებელს უნდა აღინიშნოს ის, რომ ჩვენ ყოველთვის თანხმდებით, რომ დღეს ისე როგორც არასდროს უკვე ქართული კომპანიების ზრუნავენ საკუთარი თანამშრომლების განათლებაზე და აი ამ კუთხით მუდმივ განვითარებაზე. ეს ძალიან კარგი ტენდენციაა, კი ბატონო, კეთილი. და ვფიქრობ, რომ დროული ასეთი პროექტები, ვფიქრობ, საქართველოს ეხლა განვითარების ისეთ ეტაპზეა, რომ ველოსპეტის გამოგონების დრო არ არის. არის უკვე გამართლებული, თუ გნებოთ გატესტილი დაუძახოთ და ესეთი ნაცადი ცოდნების და გამოცდილების გაზიარება და ამის მიმღებლობა როგორ გქონდეს და რაც შეიძლება სწრაფად განვახორციელოთ და აი კოგნიფა მინდა რომ ესეთი ხიდი გახდეს, სწორედ საქართველოსა და აი ამ განვითარებულ და გამოცდილ აი ძალიან სწორად თქვი ახლა აღნიშნეს საწყისშივე, იმიტომ რომ კოგნიფაის პირველი ნაბიჯებიდან ახლა უკვე ნარატივი ჩაერთო და ჩვენ რა თქმა უნდა ყველა განვითარების ნაბიჯს ვიყვებით, ამის იმედსაც ვიტოვებთ, ხადია რომ ძალიან ბევრი გვექნება სატირაჟირებელი, ასეთი გუნდის ხელში დარწმუნებულიც კი ვარ, რომ ეს ხშირად გვექნება სატირაჟირებელი სწორედ იმ სიამაყით და იმ შედეგით, რომელიც მიზნად დაისახეთ. თუმცა აი ახლავე საწყისში უნდა გითხოთ, სად გინდათ რომ იყოს კოგნიფაი რამდენიმე წელიწადში, რომ შემდეგ დავითვალოთ სწორედ ის ნაბიჯები, რომელიც ათხოსაც ახლა ვიწყებთ. Რა არის ის მთავარი მიზანი და მუხტი, რომლითაც შეიქმნა კოგნიფაი არაჩვეულებრივი გუნდის მიერ და 2023 წლის მთავარი გეგმები? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ წელიწადში, ამ წლის მანძილზე გათვლა გვაქვს მაქსიმალურად ქართულ აუდიტორიაზე. ახლა მე თუ საუბრობდი, რომ ეს კონკრეტული კურსი ლიდერშიპის გათვლილია საშუალო და მაღალი რგოლის თანამშრომელზე, ჩვენ გვინდა რომ მოვიცოთ უფრო სხვადასხვა ჯგუფები. ანუ აუცილებელი არ არის, რომ მათ ქონდეთ თუნდაც გამოცდილება და სხვადასხვა სეგმენტები, შეიძლება იყოს ეს სტუდენტებიც, ქალების მიმართულება, მათი მხარდაჭერა. ამიტომ ეს წელი იქნება აქტიური ქართულ აუდიტორიაზე მორგების კუთხით. თუმცა ნამდვილად გვაქვს ამბიციური გეგმები, რომ რეგიონში გავხდეთ ლიდერები და თუნდაც ის რომ ქვეყანას გავაცნოთ ჩვენი პოტენციალი, მეგობარი, ჩვენი ქვეყნებიდან მოვიწვიოთ თუნდაც საზოგადოება მსგავსი პროექტების, როგორც მასპინძელი იყოს საქართველოს. აი რა შესაძლებლობებს გახსნის სალომე ეს? მე მინდა რომ სწორედ შესაძლებლობებზე გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ სწორედ შესაძლებლობებისთვის შეიქმნა კოგნიფაი. შეიძლება ეს მოვაქციოთ კიდეც კოგნიფაის ერთ-ერთ სლოგანში, ხო? რა შესაძლებლობებს გახსნის კონკრეტული ღონისძიება და დანარჩენი კი? ზუსტად, მოგახსენებთ, კონკრეტული ღონისძიებით ისევ ლიდერშიპს დაუბრუნდები, სანამ მეორე ღონის ზებაზე გადავალ. თვითონ გარდა იმისა, რომ ეს კურსი არის ძალიან შთამბეჭდავი და მაღალი დონის კურსი და ამისთვის არ არის საჭირო, რომ გადავფრინდეთ სხვა ქვეყანაში და ფაქტიურად ჩამოყოს ერთ-ერთი ყველა წამყვანი ევროპული თუ აზიური უნივერსიტეტების მოწვეული პროფესორი და ლიდერშიპის გურუს ეძახიან, სხვათაშორის პროფესორ ჯიანასოს და ეს მინდა რომ შესაძლებობა გქონდეთ ქართულ საზოგადოებას და მენეჯმენტს ადგილზე. თუმცა ამის გარდა მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ხალხი, ვინც გეგმავს აღმასრულებელი მაგისტრის ხარისხის კუთხით გეგმავს საზღვარგარეთ ცადოს ბედი, თუნდაც უნივერსიტეტში წავიდეს სასწავლებლად, ეს იქნება მათთვის ძალიან კარგი შანსი, რომ თუნდაც დაესწრონ ამ ღონისძიებას და უკვე პერსონალურად ბატონ ჯიანასოსთან კონდეთ გასაუბრების საშუალება და რატომ ამბობ ამას? იგი გახლდათ ევროპული წამყვანი, ბევრი წამყვანი უნივერსიტეტის, როგორც არის AMD, INSEAD-ი ახლა კი ჰეკპარიში, სწორედ აღმასრულებელი მაგისტრის
магистрис харисхис программис регалия ძალიან ვრცელია და მიღების директори მიღების директори ამ კუთხით ანუ მას აქვს ზუსტად ის კონკრეტული რჩევები შეუძლია მისცეს ხალხს თუ როგორ ძალიან მიზნობრივი შეგირჩევია ანუ ეს არის ესეთი ძალიან კი რომელიც ძალიან დიდი ღირებულება რაც შეიძლება მოუტანოს გარდა ამ კურსის გავლისა საზოგადოებას ფაქტიურად რო ვთქვა მინი სიმულაცია მინი მოდელი შეუძლიათ გაიარონ ამ კურსის სახით რასაც გეგმავენ მომავალში რომ სწავლა გააგრძელონ სალამე აღმასრულებელი მე ერთი რამე უნდა აღვნიშნო ახლა არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო იმდენად დიდი სიყვარულით საუბრობ ამ პროექტზე და თვითონ კონგრიფაი სამ პირველ ნაბიჯებს ეს დარწმუნებული ვარ ძალიან საგრძნობია ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ აი ასეთი ემოციით ასეთი სიყვარულით და შემართებით იწყებთ საქმეს იმიტომ რომ ეს აუცილებლად არ დამთავრდება გაგრძელდება რა თქმა უნდა წარმატებით, რა თქმა უნდა იმ შედეგით, რომელიც საწყისშივე მისნეთ და ისახეთ, იმიტომ რომ სწორედ ეს მუხტი, ეს мотиваცია და ის გამოცდილება, რომელმაც აქამდე მოგიყვანათ, არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და რა თქმა უნდა, ის გაღრმავებული კომუნიკაცია საერთაშორისო მასშტაბით, ამ შემთხვევაში პროფესორ ჯიანასოს გულისხმობდა, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი პროფესორი შემოერთდება. ჯიანასოს სწორედ ყვალს და რიცხვს საქართველოში ჩამოსულდა ინტეგრირებულს და რა თქმა უნდა, ეს იქნება ფიდბექური უკვე საერთაშორისო მასშტაბით. დარწმუნებული ვარ, სწორედ იმ შესაძლებლობებს ახსნის, რადგან ჩვენ სხვაჩორს ეთერს გარეთაც ვისაუბრეთ და ეთერშიც რა თქმა უნდა ვისაუბრეთ, შესაძლებლობები სხვა კომუნიკაციის, რაც ქმნის შესაძლებლობებს, როგორც თანამშრომლობის უცხოეთთან და ქართული კულტურული ღირებულებების უცხოეთში ტირაჟირებისთვის და ასევე საქართველოს მორგების კუთხით, სწორედ საერთაშორისო გამოცდილების, ეს არის მთელი ის წრე, რომელიც კოგნიფაის არეალში მოექცევა. რაც შეეხება უკვე მეორე ღონისძიებას, ეს იქნება, ხო. მეორე ღონისძიება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე. ძალიან, ეს მეორე ღონისძიება. ეს სიყვარული ბატონებს კიდე ჩართულობას. ეს ღონისძიება იქნება უკვე 28 აპრილს. მასტერკლასი პროფესორის, რომლის თემა არის მომავლის უნარები. მომავლის უნარები ცოტა ჩავშლი, რა იგულისხმება. აუცილებლად უნდა ჩავშალოთ. პროფესორს ექნება საუბარი სწორედ იმ კონკრეტულ მომავლის უნარებზე და რჩევებზე, რაც საჭიროა ჩვენთვის ყველასთვის, რომ გადავრჩეთ ცვალებად და მუდმივ ცვალებად და არაპროგნოზირებად გარემოში, რას გულისხმობ, რომ მომდენო 5 წლის მანძილზე ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი პროფესია და ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი გაქრება. უბრალოდ გაქრება აღარ იარსებებს ან პირიქით ახალი პროფესიები დაემატება. ეს ეფუძნება მაკინზის დასკვნას და სწორედ აი ამ კონკრეტულ მაგალითებით ის ახსნის თუ რა უნარები უნდა განვავითაროთ, რომ დავხვდეთ მომზადებული აი ამ გარემოს. ჩვენ არაერთხელ ქონია ქალების ნარატივში მომავლის პროფესიებზე საუბარი და სხვა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვისაც, მათ შორის როგორც მსოფლიოსთვის ცხადია და ძალიან საინტერესო იქნება სწორედ ამ მეორე ღონისძიების შემდეგ დასკვნითი ეტაპი კლავ გავიაროთ ქალების ნარატივში, რა საინტერესო უნარებზე იყო საუბარი და როგორ აითვისა საქართველოს მოსახლეობამ, მენეჯმენტმა, სხვა ცხოვრგოლის წარმომადგენელმა ეს სიახლე. დღეს როგორია მზაობა საზოგადოებაში, სალომე? მე გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს რა თქმა უნდა ინფორმაციის გაზიარება ჩვენთვის სასურველ კომპანიებთან და ისეთ კომპანიებთან, ვინც ნამდვილად ხედავს ამაში დიდ ღირებულებას და ზუსტად ესმის ის რისი გაკეთებაც ჩვენ გსურს. თავარი ხაზი კი ბატონო. სიმართლე გითხრათ, რომ ძალიან დადებითი გამოხმაურება აქვს და დარწმუნებული ვარ, ასეც უნდა იყოს. ჩვენ გონია, რომ მას შემდეგ რაც ახლა ეს უკვე ფართო აუდიტორიისთვის გავაჟღერეთ, უფრო დიდი გამოხმაურება და დაინტერესება. როდის არის პირველი ღონისძიება, სალომე? 24 აპრილიდან 27 აპრილის ჩათვლით 4-დღიანი ღონისძიება ჩიტაში, ტექნოპარკში და 28 აპრილს აღნიშნული მასტერკლასი სტამბაში, სასტუმროში, რომლის პარტნიორიც არის აჭარა ჯგუფი. აი ახლა ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდება, თუმცა რაოდენობა შეზღუდულია, როგორც აღნიშნეთ. თვითონ როგორც აღნიშნე, ლიდერშიპის კურსი 30 ადამიანს მოიცავს, ხოლო მასტერკლასზე დავამატებ, რომ 100 ადამიანი არის აუდიტორია და განსაკუთრებით ხას გაუსვავ ადამიანური რესურსების, ადამიანური კაპიტალის მართვაში ჩართულ პირებს და საგანმანათლებლო სექტორში ჩართულ პირებს, რომლებისთვისაც გონია, რომ ეს მასტერკლასი იქნება ძალიან საინტერესო და ნამდვილად.
дроули. Дроули, момгебиани да саргеблиани. Агнишнам, ро профессори санам састало мимртулебит гагзелебда, асе вткват тавис карьерас, чамертау карьерас, иги иго сцорет адамянур ресурсебис мртвис специалист. Специалисти да исети компаниис, рогорц ари саертшорисо саертшорисо авиациса да транспортис саагенто аята 50000 кациан сатрейнинго ჯგუფს ხელმძღვანელობდა და ასევე ინსეადის ევროპული სკოლის ზუსტად იგივე მიმართულებით იყო დირექტორი და გონია რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სწორედ ამ წარმომადგენლებისთვის ამ სექტორის ნამდვილად ამ მასტერკლასზე დასწრება. გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია, მსუყე და შთამბეჭდავი ცხადია. Სწორედ ეს მასტერკლასი იქნება ძალიან მომგებიანი იმ მიზნების განმახორციელებელი, რომელიც საწყისშივე ჩაიფიქრეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მასტერკლასის შემდეგ კლავ შევიკრიბებით და განვიხილოთ თითოეულ დეტალს და სწორედ ასე აღიქვამს საზოგადოებაც იმ უნარებს, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიმუშაოს არამხოლოდ მენეჯმენტში მყოფმა ადამიანმა, არამედ რა თქმა უნდა ნებისმიერმა როლმა და ყოფი ცხოვრებაშიც ძალიან გამოსადეგია ეს რჩევები, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. Салуме, თავად როდის განივითარე უნარები, რომელიც მენეჯმენტში გეხმარება? მე თვითონ ბიზნესის ადმინისტრების განხრით, როგორც გითხარით, ფინანსისტი ვარ და ეს უნარები აუცილებელია. Ну, რა თქმა უნდა, პრაქტიკაში ალბათ Могу ли я? Практика, что мы видели, сунареби, но мы когнифай, у кого мобилизация, сорет, там ареалс, схода схода унареби, да, арам холод, сакутари тавис, тус гамой, и не все, арам тред к маунда, пирули мизани, арис, сазукато, и пистус, саргеблис, мутана, да, кое-как не стус, саргеблис, мутана, арам холод, сорет, кантлебис, котхотик, небо, саргеблиани, арам тред к маунда, экономику, рыц, инструмент, стус, сакутал, скультуру, лихире, булебеби, сайт, шори, самаштабит, ирежире, бистус, тури, მის გამთარების თვითონ ჩაჭურათ ყველაფერი ერთმანეთს. ძალიან ბევრი კომპონენტი. Салуме, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა პირიქით თქვენ. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ 24 აპრილიდან იწყება ღონისძიებები. 24-დან 28 აპრილის ჩათვლით. Гуидо Ченасо, იქნება ჩვენი კი ბატონო ლიდერი და მასტერი და ჩვენც უნდა რა თქმა უნდა შევითავსოთ ის ყველა უნარი, რომელიც ჩვენ გამოვიყენოთ სამუშაო არეალში და იმ მართულებებში, რომელიც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ კომუნიკაციაშიც გვეხმარება და წარმატებაშიც. Салуме მიმინოშვილი, კოგნიფაის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ძალიან დიდი მადლობა მას ასეთი მუხტისთვის და мотиваციისთვის. ჩვენ არ ვეშვებით მის მიერ დაგეგმილ ღონისძიებას, ყველა ეტაპს აუცილებლად მიუყვებით და ის უნარები, რომელიც 21 საუკუნეში გვჭირდება საქმეში და წარმატებისთვის, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ყოველდღიურობაში და Салуме მამის მუხტი დაგვიტოვოთ დღეს. Და დაგვპირდა კიდეც რომ ხშირად გვექნება საამოყო სატირაჟირებლად ქალების ნარატივში.